Bon, qu'est-ce que ça me bit? Hélas, très minda, mais ça ouvre. Motobloc Z, Helis, Tractor Z. Da, concret, ulada. Ce mi practic i dan gamom dinare, ras mi va accepti cura de bas, da, samomaulot, rodesat, ce Helis tractor, gami fuci de ba. Romel Helis tractor, swig, edde, და კონკრეტულად რას მივაქცევდი მე ყურადღებას, მე პირადად. რაც შეეხება ძალიან ბევრი ადამიანი მიწერს, აი რომელი ტრაქტორი ვიყიდო, ან რომელი ბენზოცელი ვიყიდო, რომელი რა ვიყიდო, ამებზე მექნება ცალკეც, თუმცა ახლა ხელის ტრაქტორზე გვაქვს საუბარი და ხელის ტრაქტორს რაც შეეხება, მე მაგალითად ეს ხელის ტრაქტორი არის ჩინური. ხოლოდ არის ჩინური წარმოება და არის რუსული ბაზრისთვის თუ როგორ არის ვერ გეტყვით, თუმცა საქართველოში მაქვს ნაყიდი ეს ელიავაზე. მაგრამ წარწერები და რაღაცეები ქონდა რუსულად და მე როგორც მითხეს მაშინ არის რუსული ბაზრისთვის და რაღაცები წამოღებული. ახლა ხომარი რაღაცა ჩინეთში რაღაცა იწყება, არის მაგალითად სხვადასხვა ქვეყნისთვის. თუმცა ეს ტრაქტორი არის ჩინური. ახლა ამას რუსული ბაზრისთვის არის თუ ინგლისურისთვის, ფაქტია რომ ჩინეთში არის აწყობილი და გაკეთებული. თუმცა ეს ტრაქტორი არის ბენზინზე, 7.5 ცხენის ზალის და ნაყიდი მაქვს 2015 წელს, 2015 წელს არის გამოშვებული. ახლა ერთი ბირკის მარტო წელი არის შერჩენილი. დანარჩენი აქვს აგერ აი უბრალოდ ამ ვიყიდე, ამიტომ M და T რომ ეწერა, M T ჩემი არხიდან გამომდინარე, თუმცა მაშინ 2017-ში არის ეს არხი დაწყებული, 2015-ში სხვა მქონდა, მაგრამ ხან მოსეს ფერმა მეწერა, ხან რაღაც სხვადასხვა რაღაცეები მეწერა, მაგრამ იდეა მქონდა, რომ MT, ანუ მოსე თაბუნიძია ჩემი გვარი. იმ აქცენტზე გამეკეთებინა ყურადღება. ანუ მოდელი ეს არის, მეგობრებო. აი ეს მოდელი არის. 2015 წელს მაქვს ნაყიდი. ამ ტრაქტორზე ბევრი ვიდეო მაქვს ძველიც დადებული, ხნა კარტოფილის ამოღება თუ რა, რა ვიცი, ნატანჯი, ახლა არაფერი, ახლა ისეთი ნატანჯი რა, ახლა ურტყა და თავში არა, ანუ ნამუშევარი ტრაქტორია, არაფერი არასდროს დაუღალატია ჩემთვის და ბენზინზე არის ჰაერის გაგრილებაზე. სუ პირველი მუშაობა, როდესაც მქონდა ამ ტრაქტორთან, არ მახსოვს, დახნული ჰქონდა დიდ ტრაქტორს და მე უკეთებდი კულტივაციას, თუმცა საშინელი იყო დიდ გორებზე, დიდი ბორცვები ჰქონდა ნაწილი, ჩარჩენილი კარგად არ იყო ჩაშლილი და მე მეჩქარებოდა რომ გამეკეთებინა და დიდი ხანი რომ ვიმუშავე, შემდეგ გაჩერდა და მეგონა არ იქადა ეს ჩინური ხლამი, ამის დედაც მეთქი და გამიფუჭდა და უნდა წავსულიყავი თავში ჩამერტყავ გამყიდველისთვის. მეთქი ახლა დავდებ, ახლა ცოტა გაგრილდეს რაღაცა ცხელო და გარეთ და ესევე დავდებ და სადღაც ერთი 2 საათი გავიდა, მანამდე რაღაც სხვა საქმეებს რაღაცებს ვაკეთებდი, ხელი ჩუჩუნობდი, იქ ნერგს გავდი რაღაცას და მოვბრუნდი, მერე მეთქი მაინც ამოუკრებდი, ამოუკარი დაიქო. თურმე, ანუ რა აქვს, იცი რომ ძალიან რომ გაცხელდება ედალოცვილი, ჩაქრება თავისით ვერ დაქოქავ, ჰაერის გაგრილებაზეა და ეს აი დამცველი აქვს. ახლა არ ვიცი თანამედროვეს როგორ ექნება, თუმცა თუ 2015-ში გაუგეთეს, დღეს 2023-ია და რავა, არ უნდა განვითარდეს უფრო, თუ ვერ ხვდები, არ ვიცი, შეიძლება უფრო ძლიერიც არის, თუმცა
ამასთან ერთად მქონდა იტალიური ბრენდის სათიბელა. სათიბელა აი და დანები რო არის, რა ქვია იმ დალოცვის, რა ფერ დამავიწყდა. ეს რომ ვიყიდი ამასთან ერთად ესეც შევიძინე. თუმცა ამ იმ პატრონებს გამყიდველმა მითხრა, აი მოერევა შევწდი. ანუ ამას ვერ ერევა, კი ერევა დადის, მაგრამ უკუსulis ამას ახლა ისი აქვს, რომ ამ ესეც ეხსნება, ესეც უტრიალდება უკან და უკუსulis წამყვანი კბილანა იმან გამიტეხა, აღარ გავაკეთე, რომ ახლა უნდა დაშალო, ახლა აქ დიდი მწოდნე იმ დროს არიყვნენ და ახლა მეც დიდი მწოდნე არ ვიყავი, რომ დამეშალა ის კბილანა სადმე პოვა. თუმ დავანებე თავი იმ კბილანას შევეშვი და დღესაც ჩვეულებრივად მუშაობს, ახლა უკან არ დადის და ხა რა თმინა, ხა უკან მიარო, ხა რო თუ მივადგები გვერდზე, ბოლომდე არ მივალ იმ ადგილზე და ოდენ მოუხევ. ახლა როცა ცოტა დიდ ტრაქტორ შევიძენ, მე უნდა ვცადო ამისი ხმარება. ცოტა ხანი იყო ძალიან კარგად იმუშავა, მაგრამ აი შეიძლება ერთი 1000 მეტრი გააკეთა, აი მაგრამ მომეწონა, თუმცა ვერ მოერია დალოცვილი და მგონია რომ უფრო დიდი მოერევა იმას. ამაზე რას ვამბობდი, ის ბრენდის ტრაქტორი მოვიყვანე მე, სათიბები რაღაცები მქონდა, ვიყიდე და ხო გეუნები პირები, აი რაღაცა, აი ელემენტარული პირები რომელიც არის, რა ხა ის პირი უცდება და შპილკებზე აქვს, ის შპილკებს იმას მოხსნე და ახალ პირს დააყენე, მაგ პირების მოხსნა დააყენების ვიდეოც მაქვს და ის ძველი ჩემი ბრენდის სათიბელაც მაქვს დადებული ვიდეო და მე ავდექი გავყიდე ამის, ახლა პირი თუ ვერ ვიპოვე და ელემენტარული ვერცეთი დეტალი ვერ ვიშოვე საქართველოში და დავანებე თავი. ამას არაფერი არ გაფუჭებია აბსოლუტურად. ერთადერთი ბევრი მუშაობისგან ეს ცოტა გაუცხელდა და ეს ფილტრი შეუცვალე და ყრია ეს ფილტრი, ესეც სვეჩის ცალკე მექანიზმიც გააუფუჭე და უკვე 2015-ია. ესეც არის ეს კნოპკა ჩამთვლელ გამომთვლელი, ეს შეუცვალე და ეს გაზის ეს რემენი თუ რა ქვია ამ დალოცვის, ეს შეუცვალე. თუმცა ეს გაზის რემენი ამისი ისეთი არისო, როგორც არის და რაღაცა ცოტა მივჩხლართე, გადავაკეთე, გადმოვაკეთე, ამას ცოტა სხვანაირი რემენი აქვს და ვერ ვიშოვე. დიდათ არ მიძებნია ეს მარნეულში ვეძებე. და ხმარნეულში ორი მაღაზია არის სულა. და თბილისში არ ჩავსულა და იმ გაზაფხულზე და რაც იყო წავავლე და გავაკეთე ეს გაზის. ანუ 2015 წლიდან დღემდე გარეთ არის ე ტრაქტორი, უბრალოდ ამას აგერ ახლა ამას მარტო ამ ადგილზე ხან თუ დამავიწყდა ხოლმე, ხან 1-2 დღე დამავიწყდება ხოლმე, ხან სადვე ვარ წასული, ამას ასე დავდეთ, ერთი პატარა ძველი პალატკა მაქვს. აი მას აგერა ჩამოვაცვა და ეს არის ამისი всё, их цირო მაინც არაფერი დააზიანოს რამე. და აი პირით იმით დევს ყველაფერი. შვიდნახევარი უძახე შენ და 4-4-4-ს, ანუ სამიანი ღერძები ხო აქვს აქ 3-3 და მე-4-ესაც უკეთებ. 4-იანებს ჩვეულებრივად გუგნის ამ ვიდეოს ბოლოში დავამატებ, რომ კორდი დავხანი ახლა, რომელიც არისო დახნული 1-2-ჯერ 3-ჯერ გავატარ, გამოვატარე ჩვეულებრივ, ახლა გახრიკინებული კორდი. ცოტა მე ერთ ადგილზე ცოტა იმაშობოდა და 1-2-3 საათი წყალი მივუგდე, რომ დამბალი იყო, რომ ის ადგილი გავაკეთე, აგერ მაქვს ახლა აი გაკეთებული. რო დავთესო სანიორი ადგილი, რომ შემთან მწვანილი ნიორი რაღაცა გავაკეთო, აქ ძროხები შემყავდა ხოლმე. აჰა კლენად გაგაგა გალამაზებული მაგ გაკეთებული ყველაფერი, ძროხები შემყავდა ხოლმე, შიგნით შემყავს, აჭამე ასვი, მაგრამ მაინც ახლა აქ ტერიტორია ქვეყანა მაქვს, აგე რა ყოფნის, ჩვეულებრივად ყოფნის აქაც რო ირბინოს ნაწილი, ეს გავაკეთე აქ რო ნიორი რაღაცა შენი თუ არ მოიყვანე.
ისი არ გამოვა მიწას იმხელა ფასი დაედო ჩემთან და ცალკე ვიდეოს გადავიღებ რომ არავი რა გითხრა შემოსევაა ჩემთან რუსების უკრაინელების და მიწა რო ღირდა 1 და 2 დოლარი გახთა 10 15 20 50 დოლარი გეგონება არ ვიცი რა ვიცი მალე უმცირესობა შეიძლება მოყვეს ისედაც ქვემო ქართში უმცირესობაშია ქართველები და ახა რუსები მაკლდა კიდე რა ვიცი რა გითხრათ ეს კატასტროფა ამიტომ რაღაცა თუ მიწის ნაგლეჯი რაც მაქვს ერთ გოჯი ნაგლეს არ ვტოვებ ახა აქრო რაღაცა მითესიაზე ზოგი კიტრიბ ამიტომ რაღაცა ტარო რამე შეჭამო იქ იმისთვის მინდა ნიორი ხახვი მწვანილი რაღაცა გააკეთო რა კაცმა სახში ხო უნდა ქონდეს და ეს ხელის ტრაქტორით ახა წეღანეც დავასრულე ვიმუშავე და რავი მე მაგალითად კმაყოფილი ვარ მომავალში რომ დამჭირდეს ხელის ტრაქტორის ყიდვა ვიყიდი ბენზინს ახლა არ ვიცი დიზელი არ მყოლია თუმცა ავტომობილებიდან თუ ნებისმიერი მიდან ხო ყოველას ვისაც ეტყვი დიზელი არ იყიდო მანქანა დიზელი არ იყიდო რაღაცა მოტორი ისა ესა სუ ეს აქვთ პრობლემა და ხა ამ ტრაქტორებშიც რავი ხა დიზელი და ბენზინი მანქანა იქნება ის თუ ხელის ტრაქტორი თუ დიდი ტრაქტორი მე მაინც ისევ ავდგები და ვიყიდი ბენზინის ტრაქტორს ხელის ტრაქტორს ჩინურს თუ ეს მოდელი იქნება კიდე სადმე შეხვდება რა ვიცი თუ ეს მოდელი შეხვდა ეს MT მოდელი მაინც ვიფიქრებ და დავაკვირდები თუ არა და რაღაცა იქნება რა აი როგორ არის იცი მოტორი ჯერ არ გაფუჭები ამ დალოცვილს ზეთი 2015 წლიდან ერთხელ მაქვს შეცვლილი ზეთი ერთხელ ხო ერთხელ მაქვს შეცვლილი მარტო ზეთი სხვა მეტი არა კაი ზეთი მაქვს ჩასხმულზე მეტი არაფერი ისეთი აგერ გამოიყურება ეს შუქები აქვს წინ და ეს შუქების ჩახსნილი მაქვს ახლა რა თმინდა ეს შუქი და ნუ ახლა რამე თუ დაგჭიდება რამეზე გასაშვებად კი ბატონო მე მაგალითად ბრენდის იტალიური ფირმის სათიბელა მქონდა და აკრა მაგის ბრენდის და მაგის ყველაფერიც იმიტომ რომ ბრენდი ბაზარში კარგია გასაგებია მაგრამ გაუტყდა პატარა ნაწილი ახლა სათიბელას პირი აი ეს პირი ვერ ვიპოვეთ ახლა იმაზე არ იყო ახლა ჩინეთი და რო გამომეწერა არ მიდიოდა ზედ მე რაღაცა გამოვიწერე რაღაცა ძლებს გადავაკეთე წასულიყო აი ძმობ ტრაქტორი აქ ახლა პატარა რაღაცები დაუდუღე რომ წასულა წამოსულაზე რაღაცა ზედ დაუდებ ხოლმე ან ამაზე შპილკებით არის ბოლტით გაუყრე და აი სადმე რომ მიდივარ და ეს პირები ისინი აქეთ იქით მაქვს ახორხლენ შეულებრივად მიაქ ხოლმე ახლა ამის უკანა პრიცეპი არ მაქვს და ვერ გეტყვით აი ერევა თუ არა ეს ტრაქტორი პრიცეპს თუმცა ძალიან მაგარია ხა 7.5 ცხენის ძალა არ არის ხელით წამოსაკრავი მე მყოფნის სამომავლოდ მე შეიძლება 9-იანი მიყიდო ან 10-იანი თუმცა ჯერ მაქვს მაგრამ როცა მოკვდება ედალოცვილი ხა 2015 წლიდან მაქვს აგერ ა 2015 წელი მაქვს აგერ ედალოცვილი მე პირადად გამოშვებული გამოუშვეს თუ არა ახალი ვიყიდე მე მეორადი არ მიყიდია არაფერი არ გაფუჭებია რაიმე მნიშვნელოვანი იმ სათიბელამ გამიფუჭა უკუსლა ის რო არ დამერგო არ გაფუჭდებოდა ეს უკუსლა თუმცა უკუსლის შემდეგაც ის უკუსლა გამიფუჭდა მე მგონი 16 თუ 17 წელი იყო მე მგონი მის მერე ესე დევს ისიც და ესეც უკუსლეთ მის მერე წინ მარტო წინ მიდი რა ხა ბოლოს რო ერთი ნახევარი მეტრი დარჩება მე უკვე ის წერა თუ ხო და რავი მე არ მაქვს პრობლემა ახლა რა ქუჩებში მე არ დავდივარ და იმაზე სადმე პარკირება რო ჩააყენო და ხა ძალიან კარგად მუშაობს აი მე მაგალითად ხო გეუნები ჩინური უძახე შენ აი აგერ ძმომ ჩინური უძახე შენ და კი მაქვს უკვე ამდენი წელი ამა ბიუსტი უნდა დაუდგა კაცმა. დახונה გინდა
კულტივაცია გინდა, კარტოფილის ამოღება გინდა, ხა რისი ისიც მაქვს ჩვეულებრივად, აი რა შედი ჩვენ აი ისე თამამად შევდივარ ხოლმე, რომ აი ჩვეულებრივად ერთი ნახევარ ჰექტარ მიწას ისე დავაკულტივაციებ, რომ უკანაც არ მოვიხედავ, რომ არ დავიღალო. ახლა ამ სახლამ სათესიც არის ხოლმე, ახლა ხან აქეთ ახლა ისეთი ადგილებია, რომ ორჯერ შეგიძლია რაღაცეები დათესო მაგალითად. იმიტომ რა რაღაცას ორი თემა აქვს რა, აი სიტყვაზე ხახვს ნიორ თუ ამოიღებს შეგიძლია იქ გაუშვა სიმინდი და ნოემბრამდე კიდე მოდის ერთი პირი სიმინდი რაღაც ან სასილოსეთ მოვა ან ჩეულებრი, აი ხორბალს რო აიღებენ შემდეგ თესავენ სიმინდს და სასილოსე სიმინდი არის ხოლმე ოქტომბერში, შედის სილოსის კომბაინები და იღებენ იმას, თუმცა ყველას ერთი ორი აკეთებს და თავისი აქვთ მაგათ გამიგე. დღეს ახლა ქვეყანაში კორუფცია არის სერიოზული, იმიტომ რომ კომბაინები, ტრაქტორები ერთი ორი თითოროლას ყავს ჩაგდებული, ცოტა ბობოლა ხალხს ვინც თავრობებშია იმაშია და ხშენ არც გათხოვებს და დაჯე გიჟდებიან ყანას რო თესავ ხოლმე გვერდით იქით აქეთ გიჟდებია, რომ საიდან აკეთებს ხა, საიდან შვება, რა შვება, ხელით რო დამჭიდეს ხელით დაუბარავ იმად ჯინაზე და მაინც გავაკეთე. ამიტომ ეს არის მეგობრებო და რა ვიცი რა გითხრათ, შეიძლება ვინმე კომენტარში დაწეროთ, რომ აი ბრენდი და აი ბრენდი, ბიჭო ბრენდიც კაია, რავი ახლა მე ბრენდი არ მყოლია და ბრენდ სხვა ფასი ექნება, ხა მე რო ეს ვიყიდე რამე ვეცი კი აღარ მახსოვს ეს დალოცვილი, მე მგონი 1500 თუ 1600 თუ 1700 ლარი, აი ესე მივეცი 1500 1600 1700, აი ესე მივეცი აგრეგატი და რაღაცეები, არა ერთი ფრეზი მოყვა მარტო დანარჩენი, მე შეუძინე მე დისკებიც მაქვს ამის რკინის ბორბლები რაღაცეები ყველაფერი შევიძინე იმაში 600 ლარი მივეცი ამაში, თუმცა გამოდგება მე ახლა ეს ტრაქტორი ვერ ერევა, მაგრამ სხვა გამოდგება მაგარია, თუმცა ეს ვერ ერევა და იმ დროს ბრენდი ღირდა 3500 ლარი, 3000 4000 ლარი ბრენდის ხელის ტრაქტორი, აი იტალიური რაღაცა სხვა ბრენდები იყო ხოლმე, ახლაც აი რაღაცა ლურჯი ტრაქტორები იყო ხოლმე. მახსოვს ამის სანახავად რო საყედრად რო დავდიოდი კახეთის გზატკეცილზე იყო რაღაცა ბრენდის ტრაქტორი, აი ბრენდიაო და ხუშა. ამაში მივეცი 1600 თუ 1700 თუ 1500, ნუ რაღაცა მივეცი და იმაში რომ ეყიდა 3500 ლარი, ახლა რა ვიცი აქ კი მუშაობს ეს დალოცვილი. გამიგე 7-8 წელია კი უბერავს და გუგუნებს. ეს კიდე кайხანი იმუშავებს კიდე, მე მგონი რა მე ვერაფერს ვერ ვატყობ, კიდე кайხანი იმუშავებს ეს. რა ვიცი, იგი მგონია რომ კიდე ერთი 5 წელი, 10 წელი, რა ვიცი, თუ კარგად გაუფრთხილდები, მაგრამ თუ კი არა, ხო გეუბნები ზოგჯერ რომ მომესწრო თბილისი და რომ სოფელში ჩამოსულიყავი და მომესწრო ერთიანად საქმის კეთება, ახლა მაინც ჯანი გაქვს, კაც რაღაც ახლა დღესაც არ უჩივი ჯანს, თუმცა ცოტა აი დაუბერდი იმ ჯანთან მიმართებაში. რა იმ დროს აი ყანაში რო შევსულიყავი ხო, ნახევარ ჰექტარ მიწას ისევ გავთოხნიდი, რომ უკან არ მოვიხედავდი და მე კიდე სხვა საქმეს ვაგრძელებდი. 1 ჰექტარს 2 ჰექტარ მიწას გავთიბავდი და მიდი მე სხვა საქმე აკეთე. ანუ ძალიან აი ესე ვთქვათ, უხეში ვიყავი საკუთარ თავთან და ძალა რო გერჩის და ო ჩამოვიდოდი, შეუბერავდი ტრაქტორი უკვე სულს რო ღაფავს და გაჩერდებოდა, ანუ სიცხისგან აი ეს მომენტონა რომ ვერ გააფუჭებ. დაცხა ძალიან გაფუჭი და ის დაცხა ხო ჰაერზე არის გაგრილებას. დაცხა ხო რომ არ გადახურდეს და გამოითიშა. შემოუბრუნდებოდი სხვა საქმეს ვაკეთებდი. ასე რომ ვირივით ამ მე და ამან ორი ვიმუშავეთ ვირივით. ნათქვამი რო არის ერთ ბეთ ქვეშა ვართ ლაბავ მე და შენო. ხო იცი რა? მე უნები ხოლმე აბა შენ მე უთხარე ბიჭო აგერა ტყილა კი არ ხარ ჩემი სეხნია თქვა აგერ არის ა? სეხნი, დავაი მე უთხარი უნდა დაგუგნო, შენ რობოტი ხარ, მე ადამიანი და ესე. ახლა ესია ახლა რა ვქნა, ახლა მარტო მე
ვეთქვი ხოლმე, აბა დავაი, ჩემი ვაჟკაცი გაცინე და აბა ასეც გუგუნებს ამას ასე მგონი ამასაც უხარია ხოლმე, რო შევაქებ ხოლმე გამიგე, რამეს რო გავაკეთებ, მე რა რო ტექნიკაა, ან მაგალითად რა ცხოველია, აი ძროხასაც რო წველი, რო მოვრჩებით მოწველას, მოვეფერები, მადლობას გადაუხდი ძროხას, რომ სარჩო საბადებელი მომცა. მადლობას ვეტყვი და ვсё გამოვალ. ასეც აი მე ესე ცხოვრობ მე რა რავი ახლა გინა გაიცინე და გინა იგინეთ. მაინც ორივე ჩემთვის ორივე ერთია. გინა მაქეთ და გინდა მაგინეთ. ჩემთვის ორივე ერთია. მიმეხთ, იმიტომ რომ ადამიანს რო ესმოდეს არც შეიგინება და არც შეურაცხყოფას მიაყენებს ადამიანს და ამიტომ აი ესეც რომ იმუშავებს ხოლმე მოვეფერები ჩემს ვაჟკაცს, იმიტომ რომ ჩემი რობოტია. რობოტია, მარა არის ახლა ფეხი აქვს, ხელი აქვს, რა გინდა აგერა ისა აქვს ამას. აჰა. რობოტია, ქემი კეთებს მაგარ საქმეს, ახლა ფეხით რომ მიდი და ბარე, რაც მე ფეხით მაქვს ნაბარი, ბიჭო და აი ფეხის გულები ზე ბუთქები მქონდა ხოლმე. აი რაც მე ფეხით მაქვს ნაბარი, ახლა ძველი ხალხი მინც ხარ გეცოდინება თორე ახლა დღეს ახალგაზრდას რომ ბარი რომ მიუტანო და გეტყვის ეს რა ინსტრუმენტ რა არის საერთო და ბარი რო აჩვენო და ფიცალი და თოხი ბავშვებს ვერც გეტყვია რა არის რისთვის გამოიყენება და რაც მე მიბარია და мама პაპური ცელი მიქნევია არ ვიცი აი ბაზარცეც აუცილებლად წავალ და ტრაქტორების მაღაზიას დავაცვალიერებთ თქვენთან ერთად ახლო მომავალში ვაპირებ მარნეულს ვესტუმრო ცოტა შემოვხედო ისე ჩავდივარ ხოლმე ზოგჯერ რაღაცებს შემოვხედავ რაღაცებს იმას ვიზავ თან დავაფრთხობ ხოლმე ცოტა იქ მარნეულის ეშმაკებს ხოლმე რომ მე რომ მივდივარ ხოლმე ყეფავ იქ რო ჩავალ ხოლმე რა ვერ ვიტან, როდესაც ქართულად არ მელაპარაკები, აი ვერ ვიტან რა, საქართველოსში ვარ. მე არ ვსაუბრობ სხვა ენაზე. რატო უნდა ვისაუბრო? ქართულ საქართველოსში ვარ რა. რო ვიყო აზერბაიჯანში, ვისწავლე აზერბაიჯანულს. რო ვიყო რუსეთში, დაველაპარაკები რუსულად. ახლა საქართველოსში ვარ, რატო ვილაპარაკო რუსულად ვერ ხვდები მე. არ ვლაპარაკობ მე არსად. და ჯუჯღუნებ ხოლმე, აი ყეფავ. კარგით მეგობრებო, ეს არის რაც მინდოდა მეთქვა. მე მაგალითად ახლა შეიძლება ვინმე ბრენდი გაქვთ და კი ბატონო ბრენდს ახლა მე ბრენდს კი არაფერს უწუნებ ბრენდია ხო თუმცა თქო აგე რა არ არის ბრენდი ჩინურია რავი ახლა მე როგორც მითხრეს რუსული ბაზრისთვის არის გაკეთებულიო აი ესე მითხრეს მე მაგრამ ახლა შეიძლება იმ ხალხის რამე ორი სიტყვა არ დაიჯერება ხო ხვდები ახლა გარეთ რომ ვიღაცა ვაჭრობს ამაზე ან ნებისმიერ მინც მე 90% ასაც სიტყვის იმათი არ დაიჯერება თუმცა ფაქტი სხვა რამე არის ახლა რუსული ბაზრისთვის არის თუ სომხური თუ ინგლისური საქართველოში მაქვს ნაკეთი ელიავაზე მაქვს ნაკეთი აგერ ყვითელი ის მოდელი და 2015-ში ვიყიდე ეს დალოცვი მის მერე ჩემთან ერთად ბარავს თოხნის ჭამს სვავს და გუგნის არაფერი ხმარ გამოუღია და კიდე დიდხანს ვიჩუჩუნებთ მშვიდობა მოგცეს ღმერთმა და ჯანმრთელობა მოგცეს რაღაცა ცოტა ჯანი კიდე დიდხანს ვიჩუჩუნებ და კიდე დიდხანს გამოჩდება ეს ჩემი ტრაქტორი კადრში ასე რომ მე სამომავლოდ რომ დამჭირდეს ყიდვა ისევ წავა ჩინურს ვიყიდი. ყველა დეტალი არის ბაზარში რომ გაუფუჭდეს. თუმცა დავი მე არაფერი გამფუჭებია თქო. ეს ბევრი მუშაობით ეს გამიცხელდა. ესეც იმ გაცხელებით ახლა აქ ეს რო გუგუნებს ხო? ეს ცოტა აქ რაღაცა კაბელი რაღაცა გამოჩდა და ავდექი და ახალი შევცვალე რომ მეთქი ან არ დაიწვას, ან ცეცხლი არ წამეკიდოს ხო და ხლა ეს ახლა ჩვეულებრივი ეს ხო ცდება კაბელი ახლა ეს ელემენტარული რაღაცა ცდება რომელიც ყრია. დებით? ახლა საკოქიც ცოტა უკვე მოსლაბდა. ხან უნდა მოდორო იმას ქნას ახლა აჰა დაგიქოქავთ ამ ჩემ ბებერ ტრაქტორს. ორი ჩხარიანია. აჰა. ორი ჩხარიანია. ეს ჩართული
აჰა ხალ მუშაობისთვის ახლა რო ჩავწეთ ეს ღია იყო ბაკის კრანი ხან ღია მაქვს ხან ხან დაკეტილი ხან დამავიწყდება ხოლმე ახლა და ხა რომ მუშაობ უცებ რაღაც აი იქ გასაქცევი ხარ და მე რო გამახსენდება ხოლმე მოვალ და დავკეტავ ახლა ტრაქტორზე 100 ხოლმე დამივიწყებია ზოგჯერ რაღაცეები რა მაგრამ არა უშავს არაფერი ამით არ წამხდარ ახლა ხან ღია არის კრანი ხან დაკეტილი და არაფერი არ მოსვლია ხან თელი წელი კი არ ეს წლები სუგარეთ გდია და ლოცვილი გამიგე ეს არის ქუჩის კაცი არის რა ქუჩის რობოტი აბა არ არის ახლა მიმდენი საშუალება არ არის რომ ცალკე ის კონდეს ყველანაირი ნავესი ხან სასახა ზოგან თივა მაქვს შეტენილი ზოგან რაღაცა გაქვს შეტენილი ახლა თუ სოფელში ხართ მიხვდებით ყოველი წვრილმანის გაკეთებას მილიონი ფული ჭირდება ახლა მილიონერი რა მილიონერი კიდე სოფელში არ წამოგივა გამიგე ახლა ამას დავაფარებ ლამაზად კარგად კარგი დაგემშვიდობებით მეგობრებო და აი მე მაგალითად ყმაყოფილი ვარ და დღევანდელ ბაზარშიც არ ამგონია რომ ცუდი იყოს არ ამგონია ვერ გეტყვი თუმცა მე ძალიან ყმაყოფილი ვარ ჩინური პროდუქტის ამ კონკრეტული მოდელის ძალიან ყმაყოფილი ვარ ამ ტრაქტორის რა ვიცი მე სამომავლოთაც ისე ჩინურს ვიყედდი მე პირადად კარგი დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა